მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და ტარო გაიშლება მათთვის, ვისაც ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს დღეს, ხვალ, ზეგ და საერთოდ ისეთ მდგომარეობაში იმყოფებიან ზოგიერთი ადამიანები, რომ ვერ გადაუწყვეტიათ როგორ მოიქცნენ. გადადგას ეს ნაბიჯი თუ არ გადადგას ეს ნაბიჯი? Ну, რაღაცა მიჩვევის ფაქტორებიც არის კონკრეტულ პიროვნებასთან ან კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ფიქრობენ როგორ მოიქცე, რომელი ვარიანტი ჯობია ჩემთვის, გადავდგა ნაბიჯი თუ არ გადავდგა ნაბიჯი. მოდით ტარო გავშალოთ ახლა ჩვენ აი ასეთი ადამიანებისთვის, ასეთი მერყევი ადამიანებისთვის, რომელთაც არ გააჩნიათ აი ესეთი ერთი მტკიცე აზრი, რომელიც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია მათთვის. არადა მათ იციან, რაც არის მნიშვნელოვანი მათთვის. ყველამ ვიცით ჩვენთვის რაც არის მნიშვნელოვანი. ყველაფერზე პასუხი არის ჩვენშივე. და ნუ ვეძებთ სადღაც აი ამ პასუხებს ნურც ტაროში. საკუთარ თავს ეკითხები ინტუიციურად, ქვეცნობიერი გიპასუხებს. ესე გინდა? ესია შენთვის საჭირო? ესე იგი ესია საჭირო. ამიტომ ნუ გაურბიხართ რაც საკუთარ თავთან საუბრებს, შეეკითხეთ საკუთარ თავს და აუცილებლად მიიღებთ პასუხებს. რა გჭირდებათ კონკრეტულ პიროვნებასთან? ნახოთ, პირადი საკითხები. ვისაც ვერ გადაუწყვეტია თუ პირად საკითხებში როგორ მოიქცეს. პირადი საკითხები კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, გახვიდეთ თუ დარჩეთ ამ ურთიერთობაში, ნახოთ. გახვიდეთ თუ დარჩეთ ამ ურთიერთობაში, ნახოთ. ნახეთ თქვენი ფიქრი ჩანს. ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ, თუმცა კარ ნახობთ რაღაცეებს სამყარო. კარ ნახობთ. ეს კოშმარული სიზმარი, რომელშიც თქვენ აღმოჩნდით, და ის მდგომარეობა, რომელშიც თქვენ იმყოფებით ეხლა, რაღაც თავს კარგად ვერ გწნობთ, დასრულდება ეს ყველაფერი. დასრულდება და იცით რა კარგი რაღაცეები გელოდებათ? თავარია თქვენ დაასრულოთ ეს სიტუაცია. თავარია. თქვენს ხელშია თქვენი ბედი. ჩვენი ხვალინდელი დღის სცენარი არის ჩვენს ხელში. ჩვენზეა დამოკიდებული ხვალინდელი დღე როგორი იქნება. თქვენ თუ დაასრულებთ დღეს აი ამ სიტუაციას, ხვალინდელი დღე იქნება უკვე თავისუფალი. ხვალინდელი დღე გათენდება უკვე თავისუფალი და თქვენ იქნებით უკვე კმაყოფილი თქვენი გადადგმული ნაბიჯით. ნუ აყოვნებთ, რისი გააკეთებათ შეგიძლიათ დღეს, გააკეთეთ დღესვე. ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენი რადიკალური ნაბიჯები, ვნახოთ. პირად საკითხებთან დაკავშირებით, რას მოგიტანთ თქვენი რადიკალური ნაბიჯები? გასვლა თუ დარჩენა? რომელიც გააწყობთ, რომელიც გაგაბედნიერებთ თქვენ? სიტუაცია, აი ნახეთ, თქვენ უკვე აღარ გინდათ ამ სიტუაციაში ყოფნა. აი შეხედეთ, აღარ გინდათ ამ სიტუაციაში ყოფნა. გამარჯვებული გამოყვართ თქვენ თუ გადგებით ამ სიტუაციიდან, განზე გახვალთ, გესმით? ხოლო თქვენი პარტნიორი კი ოცნებებში რჩება. დარჩეს ასე ოცნებებში, რა თქვენ, აი თქვენი პრობლემა არ არის ეს. ეს პიროვნება ცხოვრობს ოცნებებით, სულ რაღაცა ფიქრებით, სულ რაღაცა აი დღევანდელი დღით. ის არ ფიქრობს ხვალინდელ დღეზე. ამიტომ თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯები. ნახოთ, რას მოიგებთ ამ ნაბიჯებით. რას მოიგებთ ამ ნაბიჯებით? ნახოთ, პირად საკითხებზე ვსაუბრობთ. რას მოიგებთ ამ ნაბიჯებით? ხანმოკლე დარდი იქნება. სასწორის ნიშანი ხომ არ ხართ? ხანმოკლე დარდი იქნება. ეს დარდი რას ნიშნავს, იცით? აი შეგუება ახალ სიტუაციასთან. თითქოს გასვლა ამ ურთიერთობიდან რაღაცნაირად რაღაც დაგწყდებათ გული, რაღაც მიჩვევის ფაქტორიც არის. აი ნახეთ, პერსპექტივა. თქვენი ახალი ნაბიჯები გამოაჩენს ახალ პერსპექტივებს, ახალ ბწყინვალე პერსპექტივებს. ნახეთ, ეს ისეთი მოულოდნელი იქნება თქვენთვის, თითქოს სამყარო ელოდება თქვენგან რაღაც რადიკალური ნაბიჯების გადადგმას, რომ გამოგიგზავნოთ აი ეს ბედნიერება, იცით? ნუ შეუშლით ხელს სამყაროს. გადადგით თქვენ ნაბიჯები, აი ეს რაღაცა დამაბრკოლებელი სიტუაცია, დამაბრკოლებელი დახავსებული ურთიერთობა დაასრულეთ, გადით ამ ურთიერთობიდან და ნახავთ შემდეგ სამყაროდან, ნახეთ რა მოდის, როგორი ბონუსები მოდის თქვენთვის.
როგორი გრძნობთ თავს, აი მაგალითად რამდენიმე თვეში, 6 თვეში, როგორი გრძნობთ თავს? როგორი გრძნობთ თავს, ნახოთ. აი, 6 თვეში კარიერულად ძალიან დიდი წინსვლა ჩანს, ბედნიერება ჩანს, თქვენი დასახული მიზნების ასრულება ჩანს. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ პირადი საკითხები აქ ცოტა უკანა პლანზე გადადის, იმიტომ რომ წინა პლანზე მოდის კარიერული წარმატება, ფული, ფინანსები. თქვენ ეხლა ეს ძალიან გჭირდებათ. რაც შეეხება პირად საკითხებს, პირად საკითხებთან დაკავშირებით ფიქრობთ, გეფიქრებათ. იცით რა არის, როცა ადამიანს ახლა კარიერულად უმართლებს, მერე უკვე პირადი საკითხებიც უნდა რომ მოწესრიგებული ქონდეს, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. უნდა რომ გვერდით ყავდეს პარტნიორი, სქესთა ბალანსი უნდა იყოს დაცული, სამყარო ესე მუშაობს ჩემოკარგებო. ადამიანს სჭირდება მეწყვილე, როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს. ნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ რამდენიმე თვეში. რა ცვლილებები იქნება? რაც არის თქვენთვის საფიქრალი, აი რაც თქვენთვის არის დარდი, ხო? რასაც რა დარდსაც როგორ გითხრათ, რა დარდიც გაქვთ. აი ეს დარდი ამ დარდის გადამუშავებას თქვენ მოახდენთ თქვენი მუშაობით, თქვენი რუტინული მუშაობით. მთლიანად გადაერთვებით თქვენს კარიერაზე, რომელსაც მოაქვს თქვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება. ძალიან დიდი წინსვლა. კარიერა თქვენთვის ახლა ამ ეტაპზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. გეფიქრებათ რაღაცა, პირად საკითხებზე გეფიქრებათ. წყდებათ გული. თითქოს თავს ვერ პატიობთ რაღაცას. აბა ვნახოთ. ვნახოთ როგორ ჩანს აი ის რაღაცა, რასაც ვერ პატიობთ საკუთარ თავს. ვნახოთ, ნამდვილად არ უნდა პატიობდეთ საკუთარ თავს, ვნახოთ. ხო, ეს არის დაკავშირებული გრძნობებთან. ვერაფერს ვერ იცავთ, გრძნობები ისედაც მიიპარება მორევში. თქვენი ძალისხმევის მიუხედავად მაინც წავიდოდა ეს გრძნობები. მოგესმით, ეს ურთიერთობა. თქვენი ემოციები ჩანს, მაგრამ მაინც დედოფალი ხართ. დედოფალი გამარჯვებული, დედოფალი საკუთარ თავზე, საკუთარ გრძნობებზე. აი ნახეთ, ემოციები, ემოციები, ტუზის თასები. ემოციურად გამარჯვებული გამოდიხართ თქვენ საკუთარ თავზე, სიტუაციაზე. კონკრეტული სიტუაცია, რომელიც თქვენ ეხლა გეჩვენებათ რაღაცა დიდ შეცდომად და ეს როგორ გავაკეთე და როგორ გამოვედი ამ ურთიერთობიდან რაღაცა, არ თქვენ რომ არ გამოსულიყავით, ეს პიროვნება მაინც გავიდოდა. ასე რომ ამაზე არ იფიქროთ. მოდით ვნახოთ თქვენი პირად საკითხებში ბედნიერებაა. თქვენი პირადი საკითხები და ბედნიერება. რამდენიმე თვეში. რამდენიმე თვეში თქვენი პირადი ბედნიერება ვნახოთ. ნახეთ, როგორი ბედნიერება მოქრის თქვენკენ. ვიღაცა ბიჭი, მამაკაცი, რომელიც, იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ გამოჩნდება ძალიან მოულოდნელად, აი მოწმენდილ ცაზე შეიძლება ითქვას, გამოჩნდება და მოიჩქარის ეს ადამიანი. დაიმახსოვრეთ ეს, რამდენიმე თვეში დიდი ბედნიერება მოდის თქვენკენ. ეს იქნება ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება ითქვას, რომ ხელმეორედ დაბადება, დიდი ბედნიერება, დიდი სიხარული, რეაბილიტაცია, რეანიმაცია, რაც გინდათ ის დაარქვით, გაცოცხლება თქვენი ცხოვრების, თქვენი ყოფის, თქვენი ემოციების, სიყვარულით, აი სიყვარულით აღივსებით რაღაცნაირად, განახლება ხდება, იცი, თქვენი სხეულის, თქვენი სულის. ერთი ცუდი თვისება გაქვთ, წარსულისკენ იყურებით სულ. სულ წარსულზე გეფიქრებათ. გამოდით ამ წარსულიდან, ვინაიდან წარსულში ისეთი არც არაფერი არ არის, რომ თქვენ იყურებოდეთ წარსულისკენ. უფრო მომავალში ჩანს თქვენი ბედნიერება. მომავლისკენ შეტრიალდით. აი მომავალი აქ არის, ნახეთ. მომავალი, რომელიც მართლაც კარგ რაღაცებს გპირდებათ, ხოლო წარსული ეს არის უკვე მომხდარი, ეს არის უკვე გაჩერებული სტაგნაციური სიტუაცია, რომელსაც ბევრი არაფერი არ მოუტანია თქვენთვის. და მოდით ახლა ცალკე შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო მომავალში?
როგორ ხედავთ ჩემო კარგებო, სამყარო მომავალში ნახოთ. დიდი სიხარული ჩანს, ორი არკანი ამოვიდა, ძალიან მაგარი, მატერიალური და სურვილის ასრულება. თქვენი სურვილი რა იყო? Ну, ყველას გვაქვს რაღაცა ჩვენი სურვილი, ხო? ნახეთ, ტუზის კვერთხები, ეს არ პირდაპირ მნიშვნელობით სურვილის ასრულება და ეს კიდე მატერიალური კეთილდღეობა. ნახეთ, რამხელა ბედნიერება ჩანს. ეს არის მომავლის არკანი. ფაქტიურად შედგა პროგრამა. ეს არის თქვენი პროგრამა, ვინც ახლა მიყურებთ, სასოწარკვეთილი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ვაიმე რა იქნება, რა იქნება შემდეგ, ახლა რომ ესე ვარ, მერე რა იქნება, მერე იქნება ყველაფერი კარგი. თავარია, რომ დღეს რაც თქვენი გასაკეთებელია, უნდა გააკეთოთ, უკან არ დაიხიოთ. დღესვე მოიშორეთ მოსაშორებელი, რომ განთავისუფლდეთ, ხვალინდელი დღე იყოს უფრო ბედნიერი და თავისუფალი. რომ სამყარომ გამოგიგზავნოთ აი იმ თავისუფალ, ასე ვთქვათ, უჯრედებში და უჯრედები და ნიშა, აი ნიშა რომ დაიკავოს, გესმით? აი თქვენი ცხოვრების ნიშა რომ დაიკავოს კარგმა ამბებმა, ბედნიერმა ამბებმა. აი ამისათვის საჭიროა რომ თქვენი ცხოვრება და თქვენი ცხოვრებიდან გაუშვათ აი ეს რაღაცა ბალასტი, ცუდი ამბები. უარი უთხარით წარსულს, ცუდ ამბებს განთავისუფლეთ თქვენი ცხოვრება. Ну იყურებით წარსულისკენ, იყურეთ მომავლისკენ. იმიტომ რომ თქვენი მომავალი აი აქ არის. მოიჩქარის თქვენკენ ძალიან ძალიან კარგი რაღაცა. აი ასე შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, დაროსთვის და დაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, მინდა გითხრათ, რომ პატარა ცვლილებები იქნება პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. ანუ რაში მდგომარეობს ეს ცვლილებები? თქვენ გამომიგზავნით შეკითხვებს, თემას, საკითხს, რაც გაინტერესებთ, მე ჩაგიწერთ ვიდეოს, აი ასეთ ვიდეოს, როგორც ხედავთ ახლა, ასეთ ვიდეოს ჩავწერ თქვენს შეკითხვებზე და აი ამ პასუხს გამოგიგზავნით. WhatsApp-ში იქნება, Messenger-ში, Viber-ში თუ სადაც იქნება. ზოგს აწყობს ესეთი ფორმატით მუშაობა, ვინაიდან ვერ იმახსოვრებენ ინფორმაციას და იწერენ ხოლმე. და აი ესეთი ვიდეო ფაილი კი იქნება და იქნება და მოუსმენთ ხოლმე. ხო, აი ესეთი ცვლილებები იქნება პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლია დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.